მოგესალმებით მეგობრებო. კრიპტოვალუტების თემით ვუბრუნდები ჩემს YouTube არხს. ამ ბოლო დროს დაახლოებით 4-5 თვის მანძილზე უკვე ბაზარზე დიდი რყევები შეინიშნება და ბევრი ვალუტა დაუბრუნდა 3 წლის წინანდელ ნიშნულს. იქამდე დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ბაზარი საკმაოდ ურყევი იყო და ძალიან დაბალ ნიშნულზე იყო ჩამოსული თითქმის ყველა ვალუტა. Თუმცა კვლავ აღდგა ეს ვაჭრობის თემები, ნდობა ალბათ გაიზარდა ისევ კრიპტოვალუტების მიმართ. თუმცა ყველაზე მეტად რამაც გამოიწვია ეს ზრდა იყო მსოფლიოს გავლენიანი ადამიანების, ინვესტორების გადაწყვეტილებები, მათი განცხადებები და ასევე საფინანსო ინსტიტუტების მიმღებლობა ამ ვალუტების მიმართ. ესე მაგალითად ილონ მასკმა გააკეთა განცხადება, რომ 1 მილიარდ დოლარის ინვესტიციას აკეთებდა ბიტკოინში და ჩადო. შემდეგ, როდესაც ამან ხელი შეუწყო ბიტკოინის ისედაც გაზრდილი ფასის უფრო მეტად ზრდას, ბიტკოინი ავიდა 58000 დოლარამდე. ამის შემდეგ მან გააკეთა, ისე მე ვიტყოდი, რომ სპეკულაციური განცხადება, რომ ბიტკოინის და ეთერიუმის ფასი ჩანდა მაღალი საკმაოდ, რამდენიმე დღის წინ მომხდარი ამბავია. ისევ დაეშვა ბიტკოინის ფასი დაბლა, დაახლოებით 44000 დოლარამდე ჩამოვიდა. ხოდა რისი თქმა მინდა ზოგადად, რომ ამ ბაზრებზე, კრიპტოვალუტის ბაზარზე რყევები არის საკმაოდ დიდი. ჩემი დაინტერესება 3 წლის წინ მოხდა ამ ამბით და ჩავერთე ამ ვაჭრობაში, თუმცა როგორც აღნიშნე, 2 წელი უძრავად იყო ბაზარი, ახლა განვაახლე ვაჭრობის თემები. რამდენიმე ვალუტით ვაჭრობ, რომელიც არის რიპლი, კარდანო, ტრონი, დოჯკოინი და ასე შემდეგ. ასევე გაჩვენებთ, რამ ხელა რყევები აქვს ან ვალუტებს ბაზარზე. ანუ დაახლოებით შეიძლება 2-3 დღის განმავლობაში 3-ჯერ, 5-ჯერ ან 10-ჯერაც გაიზარდოს მათი ფასები. ოღონ თუ ვაჭრობის დაწყებას აპირებს ვინმე, აუცილებლად პატარა თანხით უნდა დაიწყოს, ისეთი თანხით, რომელიც არ არის მნიშვნელოვანი მისთვის, უბრალოდ გასართობა და დასაწყისისთვის ბაზრის შესასწავლად. დანარჩენი უნდა მოიძიოს ინტერნეტში, როგორ ხდება ვაჭრობა, სად არის ფასების მინიმუმები და მაქსიმუმები, რომელ ნიშნულზე შედიან ბაზარზე თითოეული ვალუტის მხარდამჭერები. აი ახლა მაგალითად investing.com-ზე ძალიან დიდი ვრცელი ინფორმაცია დევს თითოეულ ვალუტაზე, მთავარ ვალუტებზე მაქვს საუბარი, ესე როგორიც არის მაგალითად ბიტკოინი, რიპლი, ეთერიუმი, ტრონი და კიდევ ბევრი სხვა. ამ ეტაპზე დაახლოებით 4500-მდე კრიპტოვალუტა არის investing.com-ზე listing-ში, თუმცა მეტიც არსებობს. ბიტკოინს გამოშვებული აქვს ასევე თავისი განშტოებები, როგორც არის ბიტკოინ ქეში და სხვები, თუმცა ბიტკოინის ვალუტებით მე არ ვარ დაინტერესებული. ბევრმა ვალუტამ, როგორც უკვე აღნიშნე, მიაღწია 3 წლის წინანდელ ნიშნულს, თუმცა ბევრი თავისი მაქსიმუმის მეხუთედზეც არასულა, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 2-3 თვის განმავლობაში 10-ჯერ და ზოგიერთი ვალუტის ფასი 20-ჯერაც გაიზარდა. დასაწყისისთვის მათ ჰქონდათ ბევრად მაღალი ნიშნული, როგორც არის მაგალითად რიპლი, აი როგორც ხედავთ სურათზე 3-3 იყო გადაცელილი, 3 დოლარს, ახლა კი 77 ცენტამდე ავიდა მაქსიმუმ, შემდეგ ძალიან დაეშვა 37 ცენტამდე, შემდეგ ისევ ავიდა, ისევ დაეშვა. ანუ ამ რყევების დაჭერა ზუსტად მაქსიმუმების და მინიმუმების შეუძლებელია, თუმცა არსებობს ნიშნულები, რომელზეც შესაძლებელია ბაზარზე შესვლა, შემდეგ გამოსვლა, რაც გულისხმობს ყიდვა გაყიდვას. დანარჩენი რაც შეეხება სავაჭრო პლატფორმას, Binance-ზე ვაჭრობ მე პირადად, საკმაოდ დაბალი საკომისიო აქვს ყიდვა გაყიდვებზე. ესე მაგალითად დაახლოებით 1000 რიპლის შეძენის შემთხვევაში 1 რიპლი არის საკომისიო, რაც ნიშნავს, რომ 1000 რიპლი დაუშვათ შევიძინეთ 600 დოლარად, 60 ცენტი იქნება მისი საკომისიო, რაც არის 0.1% ან კიდევ უფრო დაბლა. ამას კიდევ გააჩნია რეფერალ პროგრამა Binance, თუ რეფერალ პროგრამით ხართ ჩართული, თუ არ ვწდები კიდევ უფრო მეტი ფასთა კლება და ნაკლები საკომისიო. რეფერალ პროგრამა ნიშნავს, რომ ვიღაც ერთი მოვაჭრის მიერ გადმოცემული კოდით რეგისტრირდებით ამა თუ იმ სავაჭრო პლატფორმაზე,
და შემდეგ იმ 0,1%-იანი საკომისიოდან რაღაც წილი კვლავ თქვენს რეფერალსაც ერიცხება. 0,1%-ის კიდევ თუ არ ვცდები 1%, თუ 10%-ია, არ ვიცი ზუსტად, რომელიც საკმაოდ პატარა თანხაა, თუმცა მაინც გასათვალისწინებელია. თვითონ სავაჭრო პლატფორმა Binance-მაც გამოუშვა თავისი კოინი, Binance Coin, BNB, ესე აღინიშნება. ეს ვალუტა მერყეობდა დაახლოებით 6-დან 30 დოლარის ფარგლებში 2 წლის განმავლობაში, თუმცა ბოლო 4-5 თვის მანძილზე მანაც დაიწყო ზრდა და 350 დოლარს მიაღწია ერთ მომენტში. ეხლა დაცემულია, ჩამოვიდა 200 დოლარამდეც, თუმცა კვლავ განაგრძო ზრდა. ანუ ეს ნიშნავს, რომ დაუშვათ 10 Binance Coin-ი რო გქონოდა ნაკიდი 60 დოლარად 6 დოლარის პირობებში, ეხლა ეს 10 coin-ი გახდებოდა მაქსიმუმ 3500 დოლარი. თუმცა ამ მომენტისთვის დაუშვათ, როდესაც 200-ზე არის 2000 დოლარი. ამ ხელა ზრდის დაჭერა, რა თქმა უნდა, რთულია და მომავლიდან საუბარი იოლია, თუმცა Binance Coin-ის უკან დგას პლატფორმა, რომელზეც ძალიან ბევრი ადამიანი ვაჭრობს და არის ისეთი ვალუტები, რომლის სიმყარესაც განაპირობებს კონკრეტული გარემო პირობები, როგორიც არის ამ შემთხვევაში სავაჭრო პლატფორმა და სანდო ვალუტა არის ეს BNB, თუმცა როდესაც ძალიან არის გაზრდილი, მაშინ ყიდვა არ ღირს, უნდა დაველოდოთ, როდის ჩამოვარდება ფასი, სადამდე ჩამოვარდება და რა მომენტში არის ყიდვა მომგებიანი, სავარაუდოდ მომგებიანი, ეს განისაზღვრება ტრენდებზე დაკვირვებით. რაღაც დონეზე გარკვეული უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, ამ საქმეში, თუ არა და სარისკოა. აქვე ვისაუბრებ ოქროზე, აი მაგალითად ოქროს ფასი და ოქროს ფასის რყევები რო შევატაროთ იგივე 2-3 წლის მანძილზე კრიპტოვალუტის ბაზრის რყევებს. რამდენად ნაკლებია პროცენტულად? დაუშვათ, ოქროს ფასი მერყეობდა 1400-დან 2000 დოლარის ფარგლებში, 2200-ზეც იყო ასული. შემდეგ ჩამოვიდა 1600-ზე, ავიდა 1800-ზე. თუმცა პროცენტულად თუ გავზომავთ ამ ყველაფერს, ეს არის დაახლოებით 20-30%-იანი ზრდა და ვარდნა გააჩნია რა პერიოდში ავიღებთ, რა თქმა უნდა. და ისევე როგორც დაუშვათ ოქროს ყიდვით მივიღებდით პირობითად 10%-იან მოგებას, მაგალითად 2 თვეში ან 3 თვეში, იგივე კრიპტოვალუტით შეიძლება 10%-ის საპირისპიროდ მიგვეღო უშუალოდ 300%-იანი მოგება. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა ყველა იგებს. მე რაღაც გამოცდილება მაქვს უკვე Forex-ზე ვაჭრობით, რაც ნიშნავს ჩვეულებრივ ვალუტებით ვაჭრობას. დაახლოებით ეს ბირჟაც წააგავს Forex-ის ბირჟას და მაქსიმუმები და მინიმუმები რაღაც დონეზე მაქვს შესწავლილი. ერთი რაც დავასვენი არის, რომ ზედმეტი ინდიკატორების ძებნა და ამითი თავის მტრევა არაფერი შედეგი არ მოაქვს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ზედმეტად შეიძლება გავართულოთ რაღაც ანალიზები და ამ ყველაფერმა საბოლოოდ უფრო დაგვაბნიოს, ვიდრე რაიმე გავაგებინოს. სანამ ბოლო ნაწილზე გადავალ და რეგისტრაციაზე ვისაუბრებ, შეგახსენებთ, რომ ექსპერიმენტული YouTube არხი ვართ, რაც ნიშნავს, რომ დაინტერესებული ვართ YouTube-ზე გამომუშავების შესაძლებლობებით, რომლის გაზიარებასაც ვფიქრობ. ხოლო რაც შეეხება Binance-ზე რეგისტრაციას, საკმაოდ დაცული პლატფორმაა ჩემი აზრით. რეგისტრაცია ჩვეულებრივ ხდება პაროლის და იუზერის შეყვანით. შემდეგ საჭირო არის პასპორტის და კამერით სახის ვერიფიკაცია. ამ ყველაფერს იოლად მოახერხებთ. თანხის გადატანაზეც არ არის პრობლემა. თუ რაიმე კონკრეტული ვალუტა დაგაინტერესებთ, გაგცემთ პასუხს კომენტარში, დამიტოვეთ ვიდეოს დაბლა. რეფერალ კოდი მითითებული მექნება, თუ ჩემი რეფერალ კოდით დარეგისტრირდებით Binance-ზე, ისიც აღწერაში იქნება. და რატომ მომწონს Binance-ი ორი სიტყვით? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვალუტა არის, ადვილი არის ვაჭრობა, user friendly interface-ი აქვს. აუცილებლად უნდა დავაყოლო, რომ ფრთხილად უნდა იყოთ ყოველთვის ვაჭრობის დროს და ცივი გონებით უნდა შეხედოთ ყველაფერს. დასასრულს მადლობა ყურადღებისთვის და კიდევ შევხვდებით.